აკროშკა ან Oh baby. Oh baby, oh კროშკა. როდესაც დავიწვით მზეზე დაგვს ხა მაგალითად როგორც მე მთელი დღე მანქანას ვაკეთებდი, ხელოსნებთან ვიყავი. მონიშნეთ თქვენი საყვარელი ხელოსნები, გიორგი, hello. ძალიან სასიამოვნოა გრილი სუფის მირთმევა, ხო და მოვამზადოთ. უმარტივესად. ავიღოთ ორი მოზრდილი კიდრი, ნახევარ-ნახევარი კონა, კამა და მწვანე ხახვი, მოხარშული კვერცხი, ერთი ცალი, ცოტა მარილი, წყალი, 2-380 გრამიანი ქილა მაწვავი. მოხარშული ძეხვიც ძალიან უხდება. გააჩნია ვის როგორ გიყვართ. პირველ რიგში მაწვანი, აი რო არ ქონდეს ეგეთი კონსისტენცია, კარგად აურიოთ, რომ გახდეს ერთფეროვანი. ერთფეროვანი? ერთგვაროვანი. ერთფეროვანი ისეთაც. აკროშკა მზად არის? არ არის. იმისათვის, რომ უფრო წვნიანი და უფრო გაჯერებული კიდრის გემო გქონდეს, სასურველია, რომ დავხეხოთ, წვრილად ვჭრით კამას. წვრილად დავჭრათ ხახვი. მწვანე ხახვი. წვრილად დავჭრათ კვერცხი. ჩავასხათ წყალი და გავაზავოთ იქამდე, რომ იყოს სასიამოვნო თხელი სუფი. მოვყაროთ მარილი ჩვენი გემოვნებით. წყალი შეგიძლიათ აიღოთ, როგორც ონკანის, ისევე ბოთლის, ანადუღარი. პრინციპული მნიშვნელობა მაგას არ აქვს. მეორე დღემდე მაინც ამას არავინ არ გააჩერებს. შეგვიძლია ჩავაგდოთ ყინული. აი ესე მივირთვეთ. მე მიყვარს ძეხვის გარეშე, რო არ დაგიმალოთ, ესე უფრო მსუბუქია.